მშვიდობისა. მეგობრებო, პარასკევი მოვიდა 19:45. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ერთად მოვედით თქვენთან, რადგან გავათამაშოთ, გვინდა რომ გავათამაშოთ მორიგი ჯეკპოტი, რიგით. 2357 გათამაშება და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 117897 ლარს. დიახ, ნახეთ როგორ ფერებში ვარ დღეს მოსული. არა, ნამდვილად დაემთხვა, მინდა გითხრათ, თუ ჩემს ჩაცმულობაზე ერთ-ერთმა ბაზრობამ იზრუნა, მინდა გითხრათ, რომ ანანოს ჩაცმულობაზე მან თვითონ იზრუნა და მისი შეკერილია ეს კაბა. მადლობა, ვინი. აი ასეთი გემოვნებიანი. სასიამოვნოა ძალიან. მე როგორ შევიკერავ ჩემთვის შარვალს და ჯემს არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აგერ ნიჭიერი ადამიანი არა მარტო წამყვანაში, არამედ აი ანანო სახელაშვილი ჩვენ ჯერ კაბებს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. დიახ, 2357 ტირაჟი დავიწყოთ მეგობრებო, დღეს მე თუ შენ? უკვე წავალ მე რა. მიდი შენ, შენ ჯერია. და ეკრანზე იდე კიდე. ნახოთ როგორი ხელი გექნება დღეს, ვინი. 3 2 და 1. სკიბიდიშ. წავიდა. დატრიალდა ჩვენი ლოტოტრონი. ლოტოტრონ ნახე რა გოგოა და როგორ ფორმაშია მოსული. ახლა ვნახოთ მეგობრებო, თქვენს მიერ შევსებული ბილეთები და რა ხასიათზეა ლოტოტრონი. დღეს ორმაგი ლოტოს დრო არის, მე გითხარით გუშინ და ლოტო.გ-ს ესტუმრეთ სანამ დროა. ეუ, 1,947,000 ყოფილა იქ ჯეკპოტი. კი. და პირველი ბურთი პირველი ბურთი გამოჩნდა, ეს არის 15. 15-მა გახსნა 2357 ტირაჟი. სხვათა შორის ანანო დღეს არის მიუსაფარ ცხოველთა დაცვის საერთაშორისო დღე. ბევრი ამას მაინც და მაინც ძაღლებს მიაწერს ხოლმე, მაგრამ მინდა გითხრა რომ ადამიანები ისე ცუდად იქცევიან ხოლმე. ორჯერ 15 ჩამოგვარდა ამ დროს, 30 არის მეორე ბურთი, რომ არა მარტო ძაღლებზეა ეს დღე, არამედ კატებზეც და სხვათა შორის ხშირად არის ხოლმე, რომ სხვა ცხოველები, კუსაც კი აგდებენ ხოლმე გარეთ და პატარა იხვის ჭუქებსაც ხოლმე. ჯერ პატარა როა საყვარელია და მერე უშვებენ. მოკლედ, მიუსაფარ ცხოველებს გაუფრთხილდით და თუ ძალიან მოგეწონათ სახლშიც წამოიყვანეთ. 35-ია მესამე ბურთი. კი ბატონო. და ამასობაში მეოთხე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის ეს არის 13. 13-იც არის დღეს საბოლოო კომბინაციაში. ლოტოტრონ ოქროს ბურთი, ჰა? ნახოთ აბა. ჰა? იქნებ გამოჩნდეს. მიდი ოქროს ბურთი. ექვსია? თუ ცხრა არის? ექვსიანია. ბოლო ბურთი. სხვათა შორის გუშინ ექვსიანმა მე მგონი თუ გუშინ წინ აჯობა ოქროს ბურთს. ძალიან იბრძვის ეს დღეები. ხო არა? გაითვალისწინეთ. კი ბატონო. 2357 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია. უნდა გადავიმეორო ტრადიციის ამბებ 2357-ად უკვე, აბა მიდი ანა. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 15. შემდეგ 30. 35. 13 და 6. ასეთი ამბავია საბოლოო კომბინაციის პირობებში. ვნახოთ აბა თქვენთან რა მოხდება, ველოდებით ძალიან კარგ შედეგებს, იმედია, ჯეკპოტი ვერა სამწუხაროდ, იმიტომ რომ ოქროს ბურთი ეგერ ზემოდან დარჩა სულ. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი YouTube არხი გელოდებათ, რომ დაუმეგობრდეთ და გამოიწეროთ. მოდი ისიც შევახსენოთ, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 642, სადაც თამაშდება 1,947,000-ო. უი, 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 უი. მაგარი ჯეკპოტი გელოდებათ იქ და სწრაფად ლოტო.გ-ზე და მოასწარით ონლაინ შეძენა ბილეთების. ისე არ დაგავიწყდეთ, ჩვენი ბილეთების შეძენაც შეგიძლიათ ლოტო.გ-ზე. აუცილებლად. 775 გამარჯვებული ყოლია დღეს მთლიანად. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში ყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 211. კი ბატონო, პარასკევს საღამოს არ არის ცუდი. მშვენიერია. შეიძლება ამ თახით სადმე გაისეირნო კიდევაც. რა თქმა უნდა. ასეთი ამბავი იყო. პარასკევს მე სულ რამოდენიმე დღით დაგემშვიდობები და შაბათ-კვირას აი ეს ჩვენ კი შევხვდებით ერთმანეთს ხვალ. აუ, გაათამაშე რა ჯეკპოტი რა. ვეცდები. აბა დროებით. ნახვამდის.